ქვეყანაში კორონავირუსით ავადობის მაჩვენებელი იმატებს. დღეს 9 სექტემბერს იგი 9 უტრის. სანამ მაჩვენებელი 10-ს არ გადასცდება, ქვეყანა მწვანე ზონაში დარჩება. Პირბადე, სოციალური დისტანცია და ხელების ხშირი დაბანა. Არ იცვლება რეკომენდაციები, თუმცა მკაცრდება არსებული შეზღუდვები და ემატება ახლებიც. იკრძალება გრანდიოზული ქორწილის დიდი დაბადების დღისა და ხალხმრავალი ქელეხის გადახდა. ქორწინების გაფორმება შესაძლებელია, თუმცა ქორწილის მონაწილეთა რაოდენობა ათს არ უნდა აღემატებოდეს. Იგივე შეზღუდვა ვრცელდება დაბადების დღეებზე, ქელეხებსა და ყველა სხვა სოციალურ ღონისძიებაზე. Არავის ეხალისება ის რომ ქორწილი რომელიც ბედნიერების ერთხელ ხდება ქვეყანაში იმაში ცხოვრებაში ხოლმე ხო და ეს აკრძალო მაგრამ ხო მაგრამ ამ პანდემიის პერიოდში ყველამ უნდა შევიგნოთ რომ არ არის ერთი წელი უნდა მოვითმინოთ 26 აგვისტოს გადაწყვეტილების თანახმად კინოთეატრების ფუნქციონირების განახლება 15 სექტემბრიდან იგეგმებოდა. თეატრებისა კი 1 ოქტომბრიდან, თუმცა ეს გადაწყვეტილება შეიცვალა და მათი გახსნა 1 ნოემბრამდე გადაიდო. ბუნებრივია ამ დარღვევების უფრო სწორად რეგულაციების შეუსრულებლობაზე გათვალისწინებულია შესაბამისი სანქციები. ჩვენ მოქალაქეებს მოუწოდებთ, რომ მაქსიმალურად წესები დაიცვან. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით სამდით ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში უსიმპტომო COVID ინფიცირებული პაციენტები მკურნალობას საავადმყოფოების ნაცვლად სასტუმროებში განთავსებულ საკარანტინო სივრცეებში გააგრძელებენ. მისი თქმით, საავადმყოფოებში კორონავირუსით ინფიცირებულთათვის გამოყოფილი საწოლების 65% დაკავებულია. და 18-დან 65 წლამდე ადამიანები, რომლებსაც აქვთ დადასტურებული COVID ინფექცია და ამავდროულად არა აქვთ არანაირი თანხლები ქრონიკული დაავადება, შესაძლებლობა ექნებათ უსიმპტომოების შემთხვევაში მკურნალობა გაიარონ სასტუმროების ქსელში. Როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ განაცხადა, ვითარება კონტროლირებადია, რადგან ეს პროცესი პროგნოზირებული იყო. ქვეყანაში ჩაკეტვების პოლიტიკა კი ბალანსირებულმა პოლიტიკამ ჩაანაცვლა. ანანო ღუდუშაური, ევრონიუს ჯორჯია.